ამ გაკვეთილში ჩვენ უკვე ავაწყოთ მანქანის კონსტრუქციას, რომელსაც ექნება ორი ბორბალი და ერთი ულტრასონიკის სენსორი დამაგრებული ექნება წინ, რათა გავიკოთ მანქანის წინ არის თუ არა დაბრკოლება და დავწერთ კოდს, რომელიც ფუნქციონალი იქნება შემდეგი. მანქანა იმოძრავებს წინ, სწორხაზოვნად, სანამ მას არ შეხვდება დაბრკოლება, თუ დაბრკოლება შეხვდება, ადგილზე მობრუნდება, მანამ სანამ ეს დაბრკოლება თვალთახედვის არეალიდან არ გაქრება და შემდეგ გააგრძელებს მოძრაობას. ეს იქნება ჩვენი მარტივი კოდი, რომელსაც თქვენ შემდეგ შეიძლება დააშენოთ სხვადასხვა ფუნქციონალი, მაგალითად დაამატოთ ულტრასონიკები, დაამატოთ სხვადასხვა სენსორები და უფრო მეტი ფუნქცია ჩაუშენოთ თქვენს მანქანას. ასე გამოიყურება უკვე ჩვენს მიერ აწყობილი მანქანა. აქ პრინციპში არც არაფერი შესვლა, ეს სქემა ჩვენ უკვე აწყობილი ჰქონდა, ბატარეები იგივეა, სქემას უკვე გენერატორი მიერთებული, ულტრასონიკიც მიერთებული, უბრალოდ ჩასმულია მანქანის კორპუსში. და ეს მანქანის კონსტრუქციის აწყობა კი არის ძალიან მარტივი, რომელიც ლინკით შეგიძლია იხილოთ ვიდეოს ქვემოთ. რაც შეეხება ერთ-ერთი დავამატეთ ის, რომ მანქანის ქვედა ნაწილში დამატებული გვაქვს კრონას, ერთოდებული კრონას ბატარეა, თავის სპეციალური ასე ვთქვათ გადამყვანით, რომელიც აი ამ ჯეკზე არის მიერთებული არდუინოზე, როდესაც მანქანა მუშაობს. ეს ყველა დეტალი, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ შეიძინოთ საიტზე Thor Edison G-ზე, აბსოლუტურად ყველა, ან შეგიძლიათ ეს მთლიანი მანქანის კიტი იყიდოთ, რომელსაც შემდეგ ამ ვიდეო ტუტორიალების მეშვეობით აწყობთ. ახლა უკვე გადავიდეთ კოდის წერაზე, დაუწეროთ ჩვენ მანქანას ფუნქციონალი და შემდეგ ვნახოთ, როგორ მუშაობს იგი. ჩვენი მიზანი ამ გაკვეთილში არის, რომ მანქანა, რომელსაც აქვს ორი ბორბალი და ულტრასონიკის სენსორი, ვამოძრავოთ ისე, რომ დაბრკოლებებს არ დაეჯახოს, თუ დაბრკოლება შეხვდება, გვერდი აუაროს და სხვა მიმართულები წავიდეს. ამისთვის ძალიან მარტივად აღწერილი გვაქვს ულტრასონიკის სპინები, როგორც წინა გაკვეთილში გვაქვს პირველი ძრავის სპინები წინა და უკანა აღწერილი და მეორე ძრავის სპინები წინა და უკანა შესაბამისად აღწერილი. გვაქვს გამოცხადებული ძრავის სპინები 4-ვე output-ად, echo-pin-ი გვაქვს გამოცხადებული input-ად, ხოლო trigger-pin-ი გვაქვს output-ად და serial begin-ი სტანდარტულად გვაქვს გამოცხადებული იმისთვის, რომ serial-ური კავშირი დამყარდეს. loop-ში შევით შემდეგნაირ რაღაცას. ვიძახებთ start moving methods, start motors methods. Start motors-ის მიზანი არის, რომ ჩართოს ორივე ძრავი წინა მიმართულებით, ანუ დაიწყოს წინ მოძრაობა მანქანამ. არის მარტივი ფუნქცია ძალიან, ესეთი მეთოდი გვაქვს აკეთებული, digital write motor ორი ფრონტი, ანუ მეორე ძრავის წინა ნაწილი და პირველი ძრავის წინა ნაწილი, ანუ წინა პინი ორივე ზე გვაქვს დაშვებული. ჰაი, შესაბამისად მანქანა დაიწყებს წინა მიმართულებით მოძრაობას. შეგიძლიათ ეს თუ წინა მიმართულებით არ დაიწყოს მოძრაობას და პირიქით უკანა მიმართულებით დაიწყოს, უბრალოდ პინები გადაატრიალოთ კონტროლერზე, ესე იგი მოტორ B ან მოტორ A-ს შეუცვალოთ ადგილი, ანუ შეატრიალოთ პინები და შესაბამისად მეორე მიმართულებით წავა მანქანა. ახლა გადავიდეთ შემდეგ ხაზზე. შემდეგ ხაზზე კითხულობთ თუ რა არის მანძილი, გვაქვს შესაბამისი ფუნქცია გაკეთებული. ეს ფუნქცია დავწერეთ წინა გაკვეთილზე, სადაც გებულობთ ულტრასონიკისგან დაბრუნებულ მანძილს და ვინახავთ აი ამ სლაიდში. შემდეგ ამ სლაიდს უბრალოდ ვერტავთ სერიალურ მონიტორში. ახლა ჩვენი მიზანი არის, რომ დავწეროთ ფუნქციონალი, რომ თუ ამ ულტრასონიკში შემოვა 15 სმ-ზე ნაკლები მანძილი, ანუ თუ მანძილი ნაკლებია 15-ზე და მანძილი მეტია 0-ზე, ანუ თუ 0-სა და 15-ს შორის არის ჩვენი მანძილი, მაშინ უნდა გავაჩეროთ ძრავები. მოდით ისე ვქნათ, რომ ძრავის 4-ე პინზე დავწეროთ low, რადგან არ ვიცით რა მიმართულებით გვაქვს ძრავი ამუშავებული. 4-ე პინზე უბრალოდ გავუშვათ low, ძალიან მარტივი ფუნქცია იქნება ეს, void set stop motors, როგორც აქ წერია, და შემდეგ დავწეროთ შესაბამის შემდეგნაირი რაღაცა. სანამ მანძილი ნაკლებია 15-ზე და მანძილი მეტია 0-ზე, ვქნათ შემდეგნაირი რაღაც. გამოვიძახოთ ფუნქცია, რომელიც ჩვენს ძრავებს დაატრიალებს ისე, რომ მანქანა ადგილზე მობრუნდეს მარცხნივ ან მარჯვნივ. ეს იქნება circle motors ფუნქცია, ძალიან მარტივი. ერთი ძრავის წინა მიმართულების პინი და მეორე ძრავის უკანა მიმართულების პინზე უწერთ high-ს და შემდეგ უბრალოდ ვიძახებთ ამ ფუნქციას აი ამ ჩვენ while cycle-ში. ამის შემდეგ უბრალოდ ვანახებთ მანძილის მნიშვნელობას ძალიან მარტივად. ამ ულტრასონიკის ფუნქციით და ეს მოგხსენს იმას, რომ თუ მანძილი შეიცვლება, ეს while cycle მორჩება შესაბამისად გამოვალ ციკლიდან და if-ი დამთავრდება და შემდეგ loop-ი განაგრძობს მოძრაობას
მუშაობას გადავა ისე ზემოთ ახაზე ციკლურად და დაიწყება ძრავების წინამმართველობით მოძრაობა. მაგრამ ჩვენ არ უნდა დაგვაუწყდეს ის რომ როდესაც wild ციკლიდან გამოვა ჩვენი ესე იგი მანქანა ჩვენი კოდი wild ციკლის ბოლოსში აუცილებლად დავწეროთ stop motors ფუნქცია. Და კარგი იქნება თუ ერთ წამიან delay-საც გავუკეთებთ რათა რაღაც შეყონება გქონდეს სანამ ერთი მოძრაობიდან მეორეზე გადავა ჩვენი მანქანა. მოდით გადავხედოთ ჩვენს კოდს კიდევ ერთხელ. ლუპში გვიწერია start motors ფუნქცია, დაიწყო მანქანა მოძრაობა, შევამოწმეთ მანძილი, დაუბერცეთ მანძილი. თუ მანძილი 15 სმ-ზე ნაკლებია, გავაჩერეთ ძრავები. აქაც შეგვიძლია ერთ delay ჩაუწეროთ ერთ წამიანი პირობითად. შემდეგ შევდივართ ციკლში. ციკლში ჩვენი მანქანა მოძრაობს წრეზე. ვამოწმეთ მანძილს, თუ მანძილი რამე მომენტში გახდება 15 სმ-ზე მეტი ეს მორჩება, წრეზე მოძრაობა შეჩერდება აი ამ ფუნქციით, ერთი წამი მოიცდის და შემდეგ ისევ გააგრძელებს მანქანა სწორ ხაზზე მოძრაობა. შეგვიძლია დავაკომპილოთ ჩვენი კოდი და ვნახოთ სწორად მუშაობს თუ არა. დაკომპილირდა, ახლა შეგვიძლია გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე, ავტვირთოთ კოდი ჩვენს მანქანაში და ვნახოთ სწორად იმუშავებს თუ არა. უკვე მივახოდით ჩვენი კურსის დასასრულს. ჩვენი მიზანი თავიდან იყო რომ შეგვექმნა მანქანა, რომელიც აირიდება დაკოლებებს. ამისთვის ჩვენ გავიარეთ ძალიან ბევრი ეტაპი. თავიდან დაიწყეთ იმის მიმოხილვით თუ როგორ მუშაობს კომპიუტერი, შემდეგ გადავედით მიკროკონტროლერებზე უკვე, ვისწავლეთ მათი დაპროგრამება, განვიხილოთ მიკროკონტროლერების სხვადასხვა სახეები, კერძოდ Arduino-ს სხვადასხვა სახეები. დავაპროგრამეთ ჩვენი Arduino Uno, ვისწავლოთ ultrasonic-ის გამოყენება, სხვადასხვა ბიბლიოთეკების გამოყენება ჩვენი Arduino-ს გარემოდან, ვისწავლეთ მარტივი სქემების აწყობა ისეთი მაგალითისთვის, როგორიც არის ძრავის კონტროლერი და ძრავის მიერთება, ultrasonic-ის მიერთება და ეს ყველაფერი დავაპროგრამეთ. ახლა უკვე შეგვიძლია ვნახოთ თუ როგორ მუშაობს ჩვენს მიერ დაპროგრამებული მანქანა უკვე რეალურ ცხოვრებაში. მოდით შევაერთოთ ჯეკი და გავტესტოთ. აი როგორც ხედავთ, ჩვენი მანქანის ფუნქციონალი, რაც მიზნად ჰქონდა დასახული, პრინციპში შესრულებულია. მანქანა მიდის სწორ ხაზზე, სანამ მას არ დახვდება დაბრკოლება 15 სმ-ზე ნაკლებ მანძილზე. როდესაც ეს დაბრკოლება დახვდება, საათის ისრის საწინააღმდეგო მიმართულებით მანქანა ბრუნავს მანამ, სანამ მანძილი 15 სმ-ზე მეტი არ გახდება, შესაბამისად მის წინ დაბრკოლება აღარ იქნება და შემდეგ აგრძელებს უკვე მოძრაობას. პრინციპში ეს არის ის ფუნდამენტალური საკითხები, რაც ჩვენ მიმოვიხილეთ. ამაზე, ამ ცოდნაზე თქვენ უკვე შეგვიძლიათ დააშენოთ ძალიან ბევრი რამ, შეგვიძლიათ ააწყოთ მანქანა რამდენიმე ultrasonic-ით ისე რომ იგი ისე იქცეოდეს როგორც რეალური ავტომობილი, პირობითად როგორც არის თქვა Tesla-ს თვითმართვადი ავტომობილი და ასე შემდეგ. აკონტროლო ძრავები სხვადასხვანაირად, დაუმოწოთ სხვადასხვა ტიპის სენსორები და ასე შემდეგ. პრინციპში უსაზღვროა ამ მანქანის ფუნქციონალი და ბოლოს შესაძლებელია ისეთ პროდუქტამდე მიხვიდეთ, რომელიც მომხიბლელი იქნება სხვადასხვა ტიპის მომხმარებლებისათვის. ეს ყველა ნაწილი კიდევ ერთხელ მინდა გაგიმეორებთ, რომ შეგიძლიათ შეიძინოთ ჩვენს ვებ გვერდზე storedison.gz-ზე და ამით პრინციპში შეგვიძლია ჩვენი კურსი ამოვწუროთ. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო skills.gz-ს, რომ ეს კურსი ერთად ჩავწერეთ. იმედია ყველას გამოგადგებათ. წარმატებებს გისურვებთ. თუ მოგეწონათ ვიდეო, მოიწონეთ ჩვენი Facebook გვერდი და დააყენეთ C-First-ზე, რათა პირველებმა იხილოთ ჩვენი პოსტები. გარდა ამისა, გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი და მუდამ ადევნეთ თვალი ტექნოლოგიურ სიახლეებს.